ვაგრძელებთ ჩვენს წინა საახალწლო გადაცემას არის 2023 წელი თაკომელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი უმშვენიერესი და უნიჭიერესი ავტორ შემსრულებელი ასე ვიტყოდი მე მაიკო მეგრელიშვილი. მაიკო, მოგესალმები, საღამო მშვიდობის, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებით. ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან, ერმა რომ გაიგო შენი ხმა და მითხარი, ნუ დღეს დავაპრემიერებთ ახალ სიმღერებს, თუცა მე მინდა გავიხსენო აი ძველი პერიოდი. ხა რატომ მინდა გავიხსენო? იმიტომ რომ წლების წინ, როცა მე ჯერ კიდევ სხვა გამომშოვდი, ანუ ძალიან პოპულარული იყო, მეგობრებო, ახლა ვინც გვისმენს, სიმღერა წვიმა ცრის, ხო მასია, რომლის ავტორიც გახავთ მაიკო მეგრელიშვილი და ამ სიმღერას თავდაპირველად ილონა ასრულებდა, ასლანიშვილი. სად არის ესე ილონა? დაიკარგა, ხო? მე მგონი რაღაცა ერთი ჰიტი ჰქონდა, მე რაღაც ალბომიც მახსოვს, მე მგონი მაგოგონასი და ეს სიმღერა იყო სუპერ ჰიტი machine. ხო, ხო, მასია, მე უკვე ჩაიწერა შენი ვერსიაც, ანუ საავტორო. და მოდი ახლა ის წლები გავიხსენოთ და სად არის მაიკო? მაიკო იყო, ცოტა ხანი არ იყო და ახლა ისევ დავბრუნდი ჩემო კარგო, არ იყო შევი გულისხმე რომ ნუ რაღაცა პატარა ანტრაქტი მქონდა, ასე ვთქვათ. შემოქმედებითაც ძირითადად უფრო სამსახურეობრივ მოვალეობის შესრულებით ვიყავი დაკავებული და ახლა ძალიან მინდა რომ კვლავაც დაგიბრუნდეთ ჩემი ახალი სიმღერები აქტივობით. კი, კი, აქტივობებით ძალიან მინდა, იმიტომ რომ მომენატრეთ, მომენატრებთ დასმენელი. და საერთო ჯამში, ანუ გაქვს ბევრი საავტორო სიმღერები? საერთო ჯამში ძალიან, ანუ მიუხედავთ იმისა რომ ეს რაღაცა პაუზა იყო ერთგვარი შენს შემოქმედებაში, იწერებოდა თუ არა სიმღერები? თუ შემოქმედების მხრითაც? შემოქმედებითაც სრულად, ანუ გაჩერება მქონდა, ძალიან არანაირად არ ვაქტიურობდი. სურვილი არ მქონდა, გეზარებოდა? არ მეზარებოდა, უბრალოდ სურვილი არ მქონდა რაღაცნაირად. Ну, რაღაცა იყო ჩემს ცხოვრებაში პაუზა. Ну, ალბათ საჭირო იყო, რომ ეს პაუზა ყოფილიყო. Ну, ახლა უკვე ვფიქრობ, რომ უფრო აქტიურად ჩავება ჩვენ შემოქმედებით საქმიანობაში. ხა. და მინდა რომ ბევრი ლამაზი და ახალი სიმღერით დაგატკბოთ და დაგიბრუნდეთ. ძალიან კარგი, გაგვახარებ და ძალიან ბევრ ადამიანს შენს გულშემატკივრებს, ვინც აი წლების წინ შენ სიმღერებს უსმენდა და იღებდა სიამოვნებას, დღესაც ძალიან გაახარებ შენი აქტივობით და ახალი საინტერესო პროექტებით. მოდი გვითხარი ახლა, როგორ ემზადები ახალი წლისთვის, გიყვარს თუ არა ახალი წელი? ახლა რადგან ჩვენი გადაცემა არის წინა საახალწლო, თან შენი სიმღერას როგორც დღეს დავაპრემიერებთ არის საახალწლო და მოკლედ აი ამ ახალი წლის თემით ბრუნდები, ასე ვთქვათ, ხო, იმ რაღაცა გარკვეული პაუზის შემდეგ. და გიყვარს თუ არა ახალი წელი და როგორია, როგორი ემზადება მაიკო ახალი წლისთვის? მინდა გითხრათ აკო, რომ ახალი წელი მიყვარს ბავშვივით, ზოგ ბავშვზე მეტადაც ალბათ, ყველანაირად იმდენად აღფრთოვანებული ვარ ხოლმე და ისეთი სილაღით ვემზადები ამ ახალი წლისთვის ყოველთვის. და რა შედის აი ამ მომზადებაში, აბა გითხარი? დაიწყე უკვე შეიძინა თქვათ იგივე ნაძვის ხეს რაც შეეხება. აი ახალ წელს ყოველწლიურად განსაკუთრებულად. კი, განსაკუთრებულად. ვრთავ ყოველთვის ნაძვის ხეს, დიდ ყურადღებას ვაქცევ, რომ ჩემი ნაძვის ხე იყოს განსაკუთრებული და ძალიან დიდი სიხალისე შემოიტანოს ოჯახში და ჩემს ცხოვრებაში. და ყველანაირად, აი ყველაფერი პატარა ბავშვით მიხარია, თითოეული ეს განათებული ქუჩები, სახლსაც ძალიან ვრთავ, ასე ვთქვათ. სუბჭყიალა არის ესეთი სახლი, ჯადოსნურად მორთული, ასე ვთქვათ. და რა ვიცი, აი როგორ გითხრა? ყველაფრით ვემზადები, ფსიქოლოგიურად ვემზადები, აი ძალიან მინდა თუ არ მინდა ეს ჩემში მოდის, იმიტომ რომ აი ეს სიხალისეა, ეს სილაღე, რომელიც დღეს ცოტა არ იყოს აკლია მთლიანად ქვეყნიერებას და მთელ სამყაროს, მინდა ამით ვივსებ ხოლმე. ის კი რომ უკვე საახალწლო ფილმებს უყურებ, სხვა აღარაფერს არ უყურებ, თქვათ, ფილმებს უყურებ საახალწლო სიმღერებით ვტკბები და რა თქმა უნდა მუზაც მოდის. საახალწლო სუფრაზე როგორ ახერხებ, რომ ასე ვთქვა დაუთმოდ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ყველა ხელოვანი ადამიანი ძირითადად თუ დაკავებულია ხომ საახალწლო და იგივე ახალი წლის ღამეს, და შენ შემთხვევაში როგორ ხდება? ვინ ზრუნავს კერძებზე, ასე ვთქვა, საახალწლო სუფრაზე? მინდა გითხრა, რომ შესანიშნავი დიასახლისი გახლავარ,
ყველაფერს ჩემი ხელით ვამზადებ აუცილებლად. Ну, რაც თავარია, გოზინარი ხომ აუცილებელია და მთელი ჩემი სიამაყით მინდა გითხრა და აუცილებლად გაგასინჯებ, რომ გავაკეთებ გოზინარს. უგემრიელ ეს გოზინარს ვაკეთებ და ყველაფერი კარგი სახლისი ვარ და მე ამით ამარცხებ. ანუ ასწრებ ფაქტიურად. აუცილებ ხამეს რომ გავათენო, მე აუცილებლად ყველაფერს ჩემი კარგი ვაკეთებ. კარგი რიტუალი ხომ არ გაქვს რამე ახალწელთან დაკავშირებით, აი ესე ტრადიცია, რომელსაც თქვათ იგივე ოჯახში ყოველწლიურად ახალი წლის ღამეს ასრულებთ, ასე ვთქვათ. იცით რა არის თაკო? ძალიან ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, იშვიათია რომ მე ახალ წელს სახლში შევხვდე. Ну, მეკლე ალბათ შეხარ, ხო? გამოდის რომ ფაქტიურად მე ვარ ხოლმე მეკლე კი. და იცი რა არის, ძალიან მიყვარს აი ეს საჩუქრები ნაძვის ხესთან, როგორც ყველას უყვარს თქვა. და ძალიან მიყვარს ჩემი ახლობლებისთვის, ჩემი ოჯახის წევრებისთვის ლამაზი საჩუქრებით გახარება. ის მიხარია რომ ვახარებ ხოლმე. ესეთი გამორჩეული საჩუქარი, რომელიც ჩემ პირადად მიიღე ახალ წელს, რა შეგიძლია გაიხსენო ახლა, აი რაც ყველაზე მეტად დაგამახსოვრდა და ყველაზე მეტად გაგიხარდა. არის თუ არა ეგეთი ახალი წელი ან ეგეთი საჩუქარი შენს ცხოვრებაში? ეგეთი ახალი წელი ნამდვილად იყო ჩემს ცხოვრებაში, ბევრია. ყოველთვის ხოგემბნები სილაღით ხვდები, მაგრამ გამორჩეული ახალი წელი, რაც ძალიან მახსოვს და არასოდეს დამავიწყდება, ეს არის ჩემი გამოსვლა პარლამენტის წინ საახალწლო სცენაზე ბაჩკიტიაშვილთან, ჯგუფ ბერმუხასთან ერთად. იცი რა იყო? საოცარი ახალი წელი იყო. ახალი წელი ისოდა, ისო სიმღერას უკავშირდება და შეფრაფსია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მთელი ჩემი ცხოვრება სიმღერა და ხელოვნება და ამას უკავშირდება ყველაფერი, რაც კარგია ჩემ ცხოვრებაში. იცი რა იყო თაკო, რაც ყველას გვენატრება დღეს? თოვდა, ბარდნი და სასწაულად ბარდნი და 31 დეკემბერს. და როგორ ხდება თოვლი ახალ წელს, ხო? ეს ჭრაჭუნა, გემრიელი თოვლი, რაღაც სიმყუდროვე, სითბო იყო, შენ წარმოიდგინე და ეს ამდენი ხალხი ნაძვის ხესთან. ისეთი სილაღე იყო, აი არ ვიცი, ეს დღე დამამახსოვრდა ძალიან მაგრად. ძალიან სასიამოვნო იყო, რომ მღეროდი და თოვლის ფანტალები ესე სახეზე მელამუნებოდა. სასწაულად. ეს იყო მაგას ერთი და რომელი წელი იყო ეგ? თუ გახსოვს. ვინმეს გახსოვთ თოვლი თბილისში 31 დეკემბერს, ძალიან ბევრი წლის წინ იყო და სხვათა შორის ახლა საუბრობდით, სანამ შემოვიდოდი რომ გვენატრება ნეტა თოვლი წამოვიდეს. ხო, კარგი იქნება ნამდვილად მოხდება. Ну, ხდება. ეს ყველაფერი. იცი რა არის, სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდით, აქვე მე მინდა გავიხსენოთ ის პერიოდი, აი რა ვითარებაში, რა დროს და ეძღვნებოდა თუ არა ვინმეს, დაიწერა სიმღერა წვიმაცრის, იმიტომ რომ ერთ-ერთი ისეთი ჰიტი სიმღერა არის შენს რეპერტუარში, მოდი ასე ვთქვა, შენ საავტორო სიმღერებში, რომელიც ხალხმა იცის და თუ შეგვიძლია ახლა რაღაცნაირად გავიხსენოთ ეს პერიოდი. რა თქმა უნდა, როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას? ისტორია ძალიან სასიამოვნო ისტორია, იმიტომ რომ ილონასთვის დავწერე მე ეს სიმღერა თავიდან. ილონა ასლანიშვილისთვის მას უნდოდა რომ ალბომში შეეტანა ეს სიმღერა. მაგრამ ყოველ სიმღერას, როდესაც მე წერდი, ვისთვისაც არ უნდა დამეწერა, ჩემთვის იქნებოდა თუ სხვა შემსრულებლებისთვის, ყველაფერს მე ვითავისებდი. ანუ შენ ისტორიაზე ხო, როგორც მეხდე შესაბამისად ვითავისებდი, ჩემს ისტორიას დებდი, ჩემს ისეთ იმ ხასიათს თქვა, იმ მიმართულებას რა თვალითაც იმ წუთას ვიყურებოდი თქვა. იცი როგორ გითხრა, ეს სიმღერა არის ისეთი სიმღერა, რომელიც მელოდიასთან ერთად ტექსტიც რომ მოვიდა. ანუ ერთობლივად აიწერა. ერთობლივად მომივიდა ხო გონებაში, იყო როცა საერთოდ მელოდიას წერდი და მე უკვე შესაბამის ან ტექსტს წერდი სიმღერაზე. და ეს ერთადერთი გამონაკლისია შენს რეპერტუარში, რომელიც ერთობლივად აიწერა. ეს არ არის. კიდევ რამოდენიმეა, მათ შორის ერთი YouTube-იზეც არის საკმაოდ პოპულარული თაკო და ამ სიმღერის განახლებას ვაპირებ მე აუცილებლად. მიპატიები აქვია ამ სიმღერას. ისიც აი ასევე წამოვიდა ეგრევე მელოდია და მოყვა თავისი ტექსტიც გონებაში. Ну, რა თქმა უნდა, მე უკვე დამუშავდა უკვე.
კარგად. შეიფუთა ლამაზად. შეიფუთა. ეხლა რა შეხება ახალ სიმღერას? ახალი წელი. როდის დაიწერა? Ну, თავისთავად ახალ წელზეა. Ану, წელს დაიწერა. Თუ თქვენ იგივე ძველი დაწერილია და ეხლა განახლება მოხდა ამ სიმღერის და რომელ სტუდიაში იმუშავე ამ სიმღერას? ყველაფერს მოგახსენებ, ჩემო კარგო. ეს ის გამონაკლისია ჩემი სიმღერებიდან, როდესაც სიმღერის თვითონ მელოდიის ავტორი მე არ გახლავართ, მაგრამ იმდენად მომეწონა, იმდენად ლაღი უბრალო და ლამაზი და მარტივი მოსასმენი იყო და ყველასთვის, ბავშვისთვისაც კი ადვილად აღსაქმელი, რომ გადავწყვიტე, რომ აი ამ რომ ამ სიმღერაზე ტექსტი, რა თქმა უნდა, მე დავწერე. ახალთახალი სიმღერა, ძველი მელოდია, მაგრამ სიმღერის ავტორი სამწუხაროდ ვერ გავიხსენე, ჩემო კარგებო. ხო, და ვეცადე რომ ავტორისეული არაფერი დამერღვია, პირიქით გამელამაზებინა, ტექსტი დავწერე მე. ჩაიწერა იქ სტუდიოში ხვიჩა ხარაიშვილთან. მოვიკითხოთ ჩვენი ერთად და მოვიცოდანდე გიშობა ხარული. და ხმის რეჟისორი გახლდათ ლადო ქორიძე, რომელმაც უანგაროში რომა გაწია, მართლა უანგარო. და რა ვიცი, გავაკეთეთ ეს სიმღერა მთელი გულით და სულით. მთელი გული და სული ჩავდეთ აქ ამ სიმღერაში, ვიცი რატო. იმიტომ რომ ძალიან რაღაცნაირი ცხოვრება ხვდები და მინდოდა რაღაც გამეხალისებინა, სილაღე, ბედნიერების და იმედი, ბედნიერების იმედი არ დაკარგოდა და მინდოდა რომ ამ სიხალისით ცოტა გავახალისო ყველაფერი ჩემს გარშემო და ყველა. ძალიან კარგი იზრუნო სხვების საუკეთესო ისე და სახერხებ ამ ყველა შენი სიმღერიდან გამომდინარე. და როგორია შენი სამალო გეგმები ორიო და სიტყვი და აქვე რომ მიულოცო ახლა არ დაიდარდოს ეთერის მეშობით სრულიად საქართველოს ჩვენს ძვირფას ემიგრანტებს დამდე გიშობა ახალი წელი და შემდეგ უკვე გავაჟღეროთ სიმღერა. აუცილებლად ჩემო კარგო, მივესალმები კიდევ ერთხელ ჩემს საქართველოს, ჩემ ქართველ ხალხს და ჩვენს ემიგრანტებს. მე ემიგრანტის დედა გახლავართ ჩემო კარგო, ჩემი შვილი ემიგრანტია და ყველა ემიგრანტს, ყველა ქართველს, სადაც არ უნდა იყოს, მინდა უსურვო ბედნიერი დამდეგი შობა და ახალი წელი. მინდა რომ სილაღით, ბედნიერებით, სიკეთით სავსე ყოფილიყოს ყველასთვის ეს წელი და თუ კი რაიმე ისეთი არასასიამოვნო ყოფილა, მივიწყებას მიცემოდეს ეს ყველაფერი ჩვენთვის, ყველა ჩვენთაგანისთვის. და მოგილოცავთ ძვირფასებო, ჩემო კარგებო, ჩემო ქართველებო, სადაც არ უნდა იყოთ, მოგილოცავთ დამდე გშობა ახალ წელს, ბედნიერების წელი ყოფილიყოს თაკო, არ დაიდარდოსაც, რა თქმა უნდა, მოგილოცავთ. მოგილოცავ და მინდა რომ სულ იყო და იაქტიურო და აუცილებლად თაკო, საინტერესო სიმღერები შესთავაზო, შენს გულშემატკივრებს, განსაკუთრებით კიდევ აი ჩემ თაობას, იმ თაობას, რომაც იცი შენი რეპერტუარი, ის რამოდენიმე უკვე გაჰიტებული სიმღერა და ფიქრობ რომ აუცილებლად უნდა იყო და აუცილებლად უნდა შექმნა ახალი და უნდა გაახარო ის ხალხი, რაც უყვარს შენი ხმა, შენი სიმღერები და ასე შემდეგ. მადლობა ჩემს მენელს, მადლობა იმ ადამიანებს, ვისაც ისევე ვახსოვარ შენიდან დაწყებული ჩემო თაკო. და ვეცდები რომ უკვე უნდა ვიაქტიურო, უკვე ბევრი ახალი და ლამაზი. 2023 წელს. კი, კი, უკვე ბევრი ახალი ლამაზი სიმღერა მინდა შემოგთავაზოთ და მოგიწყნათ თითოეულ ქართველს და ყველას. დიდი მადლობა ჩვენ თამობზანებისთვის, მადლობა საახალწლო სიმღერისთვის. აი რაღაცა ლამაზად დაიმთხვა კიდეც რომ წინა საახალწლო გადაცემაში ახალ წელზე მოვისმენთ სიმღერა შენი შესრულებით, ტექსტის ავტორი შენ ხარ როგორც მივხვდი და მეც ცოტა დაბექშობა ახალ წელს. ბარაკა, სიყვარული, პირველ რიგში ჯანმრთელობა, ღვთისმსახურება და ყველაფერი საუკეთესოს მომტანი ყოფილიყოს 2023 წელს შენთვის და განსაკუთრებით შემოქმედებითად წინსვლის წელი ყოფილიყოს და გაგვახარებ ნამდვილად საინტერესო სიმღერებით. შენც ასევე დიდი მადლობა და კარგს გისურვებთ. მოვისმენთ სიმღერა. მოვისმენთ.